ახლა თიკო ფეიქრიშვილის შემოგვერთება, რომელიც სადღეისო დაინტერესდა თუ რა ხდება პურის საცხობში და თონეებში. თიკო, რა სურათი დაგხვდა თონეებში და საცხობში? ეს პირველადი მოხმარების პროდუქტია, რასაც ყველაზე ხშირად მივირთმევთ ჩვენ და ყველაზე ხშირად ყიდულობთ. ნამდვილად, ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო ჭანიამ არაერთი საცხობი ნახა, როგორც მცირე, ასევე მსხვილი საწარმო, ის რასაც თქვა ქარხანა ქვია და მასობრივად უშვებს პურს, ასევე მცირე თონეები, რომლებიც თქვა თითოეულ სახლთან ახლოს გვაქვს და სადაც თითქმის ყოველდღიურად ვყიდულობთ პურს. მცირე საწარმოებში ბევრად რთული მდგომარეობა იყო, ვიდრე დიდში, თუმცა დიდში ესე ყველგან შესვლა მან ვერ მოახერხა, იმიტომ რომ პირდაპირ წინააღმდეგობას უწევენ ფლობელები. ეს არის ის საწარმოები, რომლებიც სურსათის ეროვნული სამსახურის მიერ არაერთ გზის არის დაჯარიმებული, ზოგ მათგანში საერთოდ არ შესულა ეს სამსახური, თუმცა ძალიან სავალალო სტატისტიკა არის 71 პურის საწარმო კრიტიკული შეუსაბამობის გამო დახურა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გასულ წელს მთელი საქართველოს მასშტაბით, ხოლო წელს ჯერ კიდევ სანამ არ დასრულებულა ეს წელი, დაახლოებით ოქტომბრის ჩათვლით 44 საწარმო არის კრიტიკული შეუსაბამობის გამო დაკეტილი. ეს ნიშნავს, რომ ეს საწარმო, როდესაც იქ შედის სურსათის სააგენტო და აღმოაჩენს ესეთ კრიტიკულ შეუსაბამობას, ეს ნიშნავს, რომ იქ წარმოებული პროდუქტი არის საშიში ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის, პირდაპირ ასე წერია რეგლამენტში. მოდით ნახოთ რეპორტაჟი კონკრეტულად რა დარღვევები აღმოაჩინა როგორც სააგენტომ, ასევე ჩვენმა ჟურნალისტმა პურის საცხობებში და შემდეგ უკვე განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარი. დიახ, 1000 ლარიანი ჯარიმა იყო. ანუ 1000 ლარიანი ჯარიმა არის კრიტიკული. ასე ეძახიან და განმარტება არის შემდეგი, რომ რადგან კედელი იყო დაზიანებული, იქ ვერ მოხერხდებოდა დეზინფექცია სწორად. ანუ სწორი გამოყენება იმ ხსნარების, რაც აკეთებს სადეზინფექციო სამუშაოებს. შესაბამისად მივიღეთ შენიშვნა და არაფერი არ უნდოდა იმ კედლის რეალურად გამოსწორებას და მეორე დღესვე ეს კედელი იყო გამოსწორებული. პურის საცხობი ერთ-ერთია, რომელიც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე წელს კრიტიკული შეუსაბამობის გამო დააჯარიმა და გარკვეული პერიოდით წარმოება შეუჩერა. რაც ედავებოდა სააგენტო საწარმოს დეტალები უცნობი დარჩა. წარმოების პროცესის გადაღებაზე კი უარი გვეთქა. მიზეზად პურის რეცეპტის შესაძლო კოპირება დასახელდა. დღეს ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ გადავიღოთ ეს საწარმოო პროცესი. თუნდაც ის კედელი გამოსწორდა თუ არა, თუნდაც ეს კრიტიკული შეუსაბამობები აღმოიფხვრა თუ არა. ამ ყველაფერს ხო არ უკავშირდება, რომ შეიძლება თქვენ საწარმოში ვერ არის რიგზე ისე ყველაფერი, როგორც უნდა იყოს. ჩვენი არ შეშვების მიზეზი ერთ-ერთი ეს ხო არ არის? თქვენი ასე რომ ვთქვათ, არ შეშვების მიზეზი არის სუფთა ტექნოლოგიური პროცესები, რაც გამოწვეულია ძალიან ხშირად ჩვენი know-how პროდუქტების ფორმის იქნება თუ რეცეპტურის კოპირებით და სამწუხაროდ ამ ეტაპზე მხოლოდ ეს არის მიზეზი, რომ ტექნოლოგიური პროცესები დღეა და ეხა აქტიურად მიმდინარეობს. მივესალმებით ყოველთვის. არის ყველაზე მძიმე დარღვევა. ასე ქვია, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ჩვენ თლად კრიტიკულს ამას ვერ ვარქმევთ, მაგრამ კანონმდებლობით გაწერი, გავაპროტესტეთ, მაგრამ ეს არ იყო იმის მიზეზი, რომ რაიმე არ გამოგვესწორებინა, ჩვენც დავინახეთ, რომ კედელი არ იყო სრულფასოვნად დამუშავებული, სარემონტო სამუშაოები არ იყო დასრულებული. კანონმდებლობით კრიტიკულ შეუსაბამობად ითვლება დარღვევა, რომელიც საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. ამგვარი მძიმე დარღვევის შემთხვევაში მაკონტროლებელი ვალდებულია შეაჩეროს საწარმოო პროცესი და 1000 ლარიანი ჯარიმა გამოუწეროს ბიზნეს ოპერატორს. გასული წლის განმავლობაში სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მძიმე დარღვევების გამო საწარმოო პროცესი 71 ობიექტს შეუჩერა. მიმდინარე წელს კი უკვე 42-ს. ეს არის ისეთი შეუსაბამობა, რომელიც მაღალ რისკს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და რომლის აღმოფხვრა ან სათანადო დონემდე შემცირება შეუძლებელია კონკრეტული საწარმოო პროცესის შეჩერების გარეშე. ძირითადად კრიტიკული შეუსაბამობებიდან დაფიქსირებული არის ისეთი შეუსაბამობები, როგორიც არის მავნებლების არსებობა, წერების მაგალითად, ასევე რეცხვა დეზინფიცირების არასრულყოფილება, კოროზირებული აღჭურვილობა და ასევე ტემპერატურული ტექნოლოგიური პროცესის დარღვევა სხვადასხვა ეტაპებზე. ეს არის ძირითადი დარღვევები კრიტიკული შეუსაბამობის კუთხით, რაც დაფიქსირებული იქნა ამ წარმოებებში.
მწერები, მღრნელები, მავნებლები, სანიტარული წესების დარღვევა, სიბინძურე, ამგვარი საცხობები დედაქალაქში გასულ კვირასაც აღმოვაჩინეთ. აი, ხედავ რა არის ობობა. ეს მისაღებია? რა მისაღები? გარემო კედლები დეზინფექცია უნდა ხდებოდეს. უნდა ხდებოდეს, მაგაზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, ეგ უფროსი უნდა უთხრას. თქვენ უფროსი არ არის სამართლები დაინტერესებული? ხანდახან მოდის, ხან არ მოდის. ეს საცხობი ორთაჭალაშია და ყოველდღიურად საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავს. მცხოვრებელი, რომელიც იმავე ოთახში ცხოვრობს, სადაც პური ცხება, ჰიგიენურ ნორმებს არ იცავს. შესაბამისად, გაყიდვაში დაბინძურებული პროდუქტი ხდება. ზილავთ ხელით თუ არ ხაზები. აბა სამ. ეგ პირდაპირ. აქ ამაში იზილება? და მე ამას თავ. აი აქაც ბუზებია შიგნით. ხო, ახლა ხო მორჩი მე გავასუფთავებ და გადავაფარებ საფაროები მასა. დიას. რა ბუზი არ ჩამიდეს? ამას რითი ამოწმებდავთ ახლა ის თუნდაც ბუზი რო იყო შიგნით? აი ბუზი რო მომივიდა ხო ფრინდება და ამით მე რო წმენდა სულთალიანად. არის ამის გასუფთავება, ხო? და მე დავაფარებ ხო ჩაულედო. ხო, არაფერში. ეს არის რეცხება? ნუ არ რეცხება, გარეცხილია ყველა ვარიანტში. საცხობი 4 წელია, რაც ფუნქციონირებს და მაკონტროლებელი იქ არც ერთხელ შესულა. სამაგიეროდ შენიშვნა ჰქონდა სამგორის ქუჩაზე მდებარე საცხობს, სადაც ჩვენს გამოჩენას აგრესიით შეხვდნენ. ჟურნალისტი საცხობში ჩაკეტეს, ოპერატორი კი შიგნით არ შეუშვეს. საბოლოოდ კადრების გადაღება მაინც მოხერხდა. დაბინძურებული კედლები და იატაკი ჭუჭყენი ნაჭრები სარეალიზაციოდ გამზადებულ პურთან ერთად აწყვია. საცხობში არაერთი ბუზი, სხვა მწერები და მავნებლები არიან. საწარმოში არსებული მძიმე ჰიგიენური მდგომარეობის მიუხედავად, საცხობი ჩვეულ რეჟიმში მუშაობს და პურის რეალიზებაც დაუბრკოლებლად ხდება. პური გამოცხობის შემდეგ რასაკვირველია, არც იხარშება, არც იწვება და არც იყინება. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ერთი მომზადების პერიოდში უნდა იყოს ძალიან მკაცრი კონტროლი და შემდგომში მისი ტრანსპორტირების, შენახვის და განსაკუთრებით რეალიზაციის დროს უნდა იყოს მკაცრი სანიტარული კონტროლი. ეს არის სრულიად დაუშვებელი, აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ მწერები არ უნდა იყოს ბუზი, ტარაკანა და ასე შემდეგ. აქ ძალიან დიდი სიმკაცრეა საჭირო და კიდევ ვინ აცხობს პურს. არის თუ არა ის პერსონალი სამედიცინო კონტროლის ქვეშ მიღების და შემდგომ მუშაობის პერიოდში. ეს აუცილებლად უნდა აკონტროლდებოდეს. ეს არის სადისტრიბუციო მანქანა? პურის საცხობში მომუშავე პერსონალის მიერ ჰიგიენური ნორმების დარღვევას არასწორი დისტრიბუცია ემატება. პური ხშირად კერძო ავტომანქანის საბარგულით გადააქვთ, სხვა პროდუქტთან თუ არასასურსათო ნივთებთან ერთად. ხშირ შემთხვევაში კი ამა თუ იმ მაღაზიისთვის განკუთვნილ პურს დისტრიბუტორები პირდაპირ ქუჩაში ტოვებენ, რაც გარემო პირობების, ქუჩის მტვერის თუ სხვა დამაბინძურებელ ფაქტორების გარდა მიუსაფარი ცხოველებისთვის ადვილად ხელმისაწვდომი ხდება. რა პირობებში იღებთ პურს? რა ყუთებშია ჩადებული. აქამდე შეფუთული იყო და ახლა აღარ ფუთავენ და რატო არ ვიცი. გარეთ დევს ძალიან დიდი ხანი. არც მე არ მომწონს ეგ ამბავი, მაგრამ მოიტანო ცხრის ნახევარზე და დავხვდებით აქ შვილა. დიდი ხანი მოწევს, ანუ ამ მტვერში გარეთ ძაღლი მივა, კატა მივა, რომ არავინ არ იცის ისეთ პირობებში. ახლა ძაღლი და კატა არ მოდის ჩვენთან, მაგრამ მაინც არ არის კარგი. მე მითქვია, რომ გარეთ პური მით უმეტეს არ უნდა დატოვო. ხო, იმიტომ რომ მტვერში მითქვია. მესმის სივრცეში რომ ხო, მტვრიანი ადგილია, თან ტრასა არის, ნუ არ უნდა დატოვო. ხშირად ქუჩაში პურს პურის ქარხანა იფქლის დისტრიბუცია ტოვებს.
რა თქმა უნდა არ უნდა ხდებოდეს ეხლა. პირდაპირ მაღაზიაში უნდა ვარდებოდეს პური წესი ასეთი არსებობს, რა თქმა უნდა, სამი სასაკოლო სატრანსპორტო ზედებულთან ერთად რაოდენობაც განსაზღვრულია, რა თქმა უნდა და ისე უნდა იყიდებოდეს იქა. იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების თვალსაზრისით ესა მიიღებ. თუ კი ასეთი შემთხვევები მოხდება, აუცილებლად უნდა რეაგირების გარეშე არ უნდა გაჩნდეს ჩვენი წრიდა. ის რომ ქუჩაში პურის დატოვება არ შეიძლება დისტრიბუტორებისთვის ყველაზე კარგად არის ცნობილი, ასევე მაღაზიის წარმომადგენლებისთვისაც. თუმცა დახზე მაინც ის პური ხვდება, რისი უვნებლობაც უკვე ეჭვქვეშ დგას. მომხმარებელი კი ყველაზე ნაკლებად არის დაცული, რადგან მას არავინ ეუბნება, რომ საკვები პროდუქტი, რომელიც დახურულდა, შესაბამისად დაცულ სივრცეში იყიდება, დაბინძურებულია. პური ბინძურდება ის ზუსტად თქვენ სწორად აღნიშნეთ მეორადად უკვე მისი ტრანსპორტირებისას, მისი გაყიდვისას, ხელის შეხებისას და აქ უკვე მართლა ბევრი დაბინძურება შეიძლება გქონდეს, რომელიც საბოლოო ჯამში სავალალოდ შეიძლება აისახოს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ანუ უნდა გაკონტროლდეს მთელი ჯაჭვი და უნდა ადრე თუ გვიან და იმედი ეტაპობრივად ეს მოხდება, ჰასპი გახდეს სავალდებულო ყველა ტიპის საწარმოსთვის. მომხმარებელის ცნობიერებაც უნდა ამაღლდეს აუცილებლად. ქუჩაში ძირს დაყრილი არასათანადო პირობებში გაყიდული პროდუქტი უბრალოდ არ უნდა იყიდოს, იმიტომ რომ უნდა ესმოდეს, რომ იქ დაზოგილი რაღაცა თანხა აუცილებლად შემდეგ მის ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. ქუჩაში შეუსაბამო გარემოში ღია ცისქვეშ პური ჯერ კიდევ იყიდება მაგალითად მეტროსადგურ დიდუბის მიმდებარედ. მე თვითონ მომაკ 1.50-60 პური და ხიდი რა ამას მეცდერავს. ღია სივრცეში. ხო, ღია სივრცეში არა, არ ვხედავთ, ჩვენ არ გვაყენებენ აქ, მაგრამ ხანდახან შემოვდივარ ხოლმე და ვყიდით. იქით ვყიდი რა, ცოტა მოფარებულში. მისაღებია ეს, გამდენი ხალხი მოძრაობს პური ეს ღია სივრცეში. ღია სივრცეში არ იყიდება. მე ამას გადაფარებული, მაგრამ ეს ცხელია ეხლა და იმიტომ მაკეთ. ცხელია, ხო? უნდა გავაგრილო, გაჩერდი. უნდა გავაგრილო და მე ვყიდი რა. დაბინძურებული პურის ამსახველი ფოტო თუ ვიდეო მასალა ხშირად გამხდარა მომხმარებლის მიერ სოციალურ ქსელებში განხილვის თემა. პურში მწერის, გაურკვეველი საგნის თუ საღებავის აღმოჩენა თავად მომხმარებლის მიერ ხდება, რაზეც შესაბამისი რეაგირება უკვე მაკონტროლებელმა ორგანომ უნდა მოახდინოს. ამ დროისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით ბოლო 2 წლის განმავლობაში სურსათის სააგენტოს მიერ პურ პროდუქტების 800-ზე მეტი საწარმოს გეგმიური და არაგეგმიური ინსპექტირებაა ჩატარებული. წერი ნამდვილად არ შემხვედრია ჯერჯერობით პურში, მაგრამ აი ამ რეპორტაჟის მომზადებისას კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ ნამდვილად არ გვაქვს გარანტია, რომ იმის მიუხედავად დახზე არის ეს პური, კარგად არის შეფუთული თუ სისუფთავეში და რა გზა გამოიარა და მოვიდა თუ არა ჩვენამდე ჯანსაღი პროდუქტი, ანუ დაბინძურების გარეშე. პური რაც არ უნდა კარგად იყოს გამომცხარი, ვთქვათ, ჰიგიენური ნორმები დაცული, დისტრიბუციამ შეიძლება ისეთ იქნას, რომ ჩვენს ჯანმრთელობაზე ცუდად იმოქმედებს. ჩვენს გაცნობა და მე ისედაც მინახავს, ვთქვათ, გადაღების გარეშეც, როდესაც ჩვეულებრივი მანქანა თუ უკან საბარგული არის ახდილი, რაღაც პლედები აქვთ ჩაფენილი, არავინ იცის ეს პლედი რა არის, როგორ არის და ზედ უწყვიათ პურები. ესე გადააქვთ, ხო? ადამიანს იქ რო ეძინა, ნიკოლას სადაც აცხობდა, იქვე ქონდა ლოგინი გაშლილი და იქვე ეძინა. ხო, აი რაღაც ძალიან ბევრი ცუდი დამთხევა არის ამ პურის წარმოების პროცესში. თუმცა ეს ადამიანი ლუკმა პურისთვის ალბათ აკეთებს ამას. გასაგებია, მაგრამ რაღაცა შეიძლება ცალკე ნიკო, ფატე და კარი და ბუზი არ შემოფრინდება. არ ვიცავ, თუმცა მისი პოზიცია, ანუ ჩემი პოზიცია რომ გასაგებია ამან მეწოდება ეს ადამიანები, ვინც ორი ვარს ტარაკნებს გვაჭმევენ, გეცადებიან, გასაგებია, მაგრამ ჩვენ ხოცადები ვართ, ვინც ტარაკნიან პურებს ვჭამთ, ხო? ეს არ არის თქვა. თან მით უმეტეს არაერთი დარღვევა ნიკოლას მარტო ეს მცირე საწარმოებში არ იყო, თქვა ერთი დიდი საცხობი, რომელსაც კრიტიკული შეუსაბამობა აღმოუჩინა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ და რომელმაც არ შეგვიშვა ჩვენ წარმოებაში, თქვა რომ მხოლოდ ერთი კედელი იყო დაზიანებული, თუმცა ამ მონაწერში ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ, რომ პური ვილნიუსი, რომელიც არის ამ საწარმოს მიერ მომზადებული, სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მოსამზადებელ განყოფილებაში, სადაც ხდება წარმოების ღია პროცესი, აღმოაჩინა მწერები. შესაბამისად, თუნდაც ეს დიდი ქარხნები, რომლებიც ლუკმა პურის პრობლემა მათ ნამდვილად არ გააჩნიათ, ასევე ყიდიან დაბინძურებულ პურს და იმდენად დახურული არის ეს უწყება, ეს ქარხანა იქნება თუ არ თუ საწარმო, ჩვენც ვერ შევდივართ და ვერც უცხო, შესაბამისად არ ვიცით, როგორ ხდება იქ პურის ბევრი
ბევრი რამეში უნდა გაგვიმართლოს. ჯერ არ ვიცით რა ფქვილისგან, რა საფუარისგან და რა შემადგენლობისგან. ხო, არის თუ არა საღებავი კიდე. როგორც წესი 90% არის საღებავი, განსაკუთრებით ჩავი და რუხი პურის შემთხვევაში. და თუ ამ გაგიმართლა და ჯამთელი პროდუქციისგან დამზადებული პური შეხვდა, მე არ იცის როგორ მოვა შესამში. ამიტომ აი ყველამ უნდა ვეცადოთ ალბათ რომ გაუფრთხილდეთ ჩვენ ჯამთელობას და იმ საზოგადოებას რომლის ნაწილიც ჩვენ თვითონ ანუ მეთანას მოდი გავმიჯნოთ, შეგვიძლია შევიხედოთ ძალიან მარტივად ფანჯარაში და დავინახოთ როგორ მზადდება და იქვეც თუ ძინავს შეიძლება გარკვეული მომხმარებლისთვის არ იყოს ეს პრობლემა და შეიძინოს პური და მეწარმეებს უფრო დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება და ამისთვის არსებობენ სპეციალური სამსახურები რომლებიც ამოწმებენ, თუმცა რამდენად ეფექტიანია უკვე ეს შემოწმება და მონიტორინგის მექანიზმი, ამას უკვე მე მგონი სტუმრისგან უფრო დეტალურად მოვისმენთ. მოდი შემოვიყვანოთ ჩვენი პირველი სტუმარი, სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის უფროსი ვასილ ბასილაძე. თბილისის მასშტაბით მას ნამდვილად ექნება ინფორმაცია, რა მდგომარეობაში არის დღეს საცხობები და მოგესალმებით. სტატისტიკა რას გვაჩვენებს? გამარჯობა ბატონო ვასილ. ისინი რაც ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო ჭანიამ გადაიღო, ის საწარმოები თუ საცხობები არის ყველა გადაღებული თბილისში. შესაბამისად, ეს ის ადგილია, რომლის ხელმძღვანელიც თქვენ ხართ. რა ხდება, რატომ არის ჯერ კიდევ იმის მიუხედავად, რომ ამდენი საწარმო გაქვთ დახურული და კრიტიკული შეუსაბამობის გამო დაჯარიმებული, რატომ არის ჯერ კიდევ ამდენი თონე იქნება თუ მსხვილი საწარმო, რომელიც დაბინძურებულ პროდუქციას აწარმოებს? დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. სანამ თქვენს კითხვას უპასუხებდე, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო იმ ბიზნეს ოპერატორებს, რომლებმაც გაითვალისწინეს სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული რეკომენდაციები და დაანერგეს ის სტანდარტები და მიდგომები, რომლებიც პირველ რიგში მომხმარებლის ინტერესების დაცვას გულისხმობს. რამდენია ასეთი ბატონო? საკმაოდ არის ამ მიმართულებით ბევრი სტანდარტი არის შემუშავებული, რაზეც აღსანიშნავია რომ ბიზნეს სექტორი მეტწილად ფეხს უწყობს და მიდის იმ მიმართულებით რომ გააუმჯობესოს თავის საკუთარი სტანდარტები. აქვე აღსანიშნავია. თუმცა ბოდიში გაწყვეტინებთ ჩვენ ერთად ნახეთ ახლა რეპორტაჟში საწარმო, სადაც კრიტიკული შეუსაბამობის გამო მას შეუჩერდა მუშაობის უფლება და დღეს ის ისევ მუშაობს და იქ კვლავ კრიტიკულად შეუსაბამოს თვალსა. ეს რატომ ხდება? ეს ხდება, გეტყვით ამასაც, აქვე აღსანიშნავია მომხმარებლის და მედია საშუალებების ჩართულობა ამ მიმართულებით, რაც მეტად მნიშვნელოვანია ასევე. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, კრიტიკული შეუსაბამობა შეიძლება დაფიქსირდეს კონკრეტულ მომენტში. ახლა რა კადრებსაც ჩვენ ვუყურებთ, ეს არის თქვენს მიერ დაჯარიმებული და ისევ კვლავ რომ ფუნქციონირებს ის საცხობი. კრიტიკული შეუსაბამობა შეიძლება დაფიქსირდეს ბიზნეს ოპერატორთან საწარმოში, სააგენტომ შეუჩეროს მას საწარმოო პროცესი, შემდგომ ოპერატორმა გამოასწოროს ის შეუსაბამობა და გარკვეული პერიოდის შემდეგ მან ისევ გახადოს ის შეუსაბამო. მე გეტყვით სტატისტიკას თბილისის მასშტაბით, თბილისში არის 257 თონე პურის საწარმო. დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი, აქედან 100 მეტი სააგენტო შემოწმებული აქვს. 11 შემთხვევაში ჩვენ თბილისში გვაქვს კრიტიკული შეუსაბამობა დაფიქსირებული, დანარჩენ შემთხვევაში მიცემული გვაქვს არაკრიტიკული რეკომენდაციები, რაც ბიზნეს სექტორს გამოსწორებული აქვს. აი 11-მა რაკნა და შეწყვიტა ფუნქციონირება თუ მე კიდე თუ გადამოწმდა გამოასწორა. 11-დან ერთ-ერთი, რაც თქვენს ეკრანებზე გავიდა, არის ეს საწარმო, ჩვენმა შეუჩერეთ საწარმოო პროცესი, შემდგომ გამოსწორდა ჩვენი თითებები, თუმცა როგორც ჩანს ბიზნეს ოპერატორმა ეს მხოლოდ მომენტალურად გაითვალისწინა, თუმცა სწორედ მაგიტომ ვეთნეს არსებობს თუ არა, თქვა ეგრეთ წოდებული შავი სია, ხა ძალიან ისეთ თქვა შეჩნეული არიან თუ არა ოპერატორები, რომლებიც არ ითვალისწინებენ და ამიტომ მათ განსაკუთრებული კონტროლი სჭირდებათ, იმიტომ რომ თუ თქვა თქვენი შესვლა არ მოგიწიათ კიდევ შემდეგი 1 წლის განმავლობაში. ეს ხო პირდაპირ უქმნის საფრთხეს მოსახლეობის იმ ნაწილს, ვინც ამ თან ყიდულობს ყოველდღიურად თან. ხო, მე ვთქვათ, რაც მაქვს ჩემს სახთან ახლოს, სისტემატურად იმპულსს ყიდულობ და ამისთვის არ დავდივარ სხვა უბანში. ზუსტად მაქიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე რომ პური არ არის მაღალი რისკის სურსათი, თუმცა არის ფართოდ მოღმარებადი სურსათი და იქ ასე ხშირად არაფერს ყიდულობთ მოსახლეობა როგორც პურს. ჩვენი მოსახლეობა. მართალი ბრძანდებით აქედან გამომდინარე სურსათის ეროვნული სააგენტო მას იმ სიხშირით არ ამოწმებს პროდუქტების წარმოებლებს გულისხმობ, როგორც მაგალითად ხორცს პროდუქტების, რძის პროდუქტების წარმოებლებს. აქედან გამომდინარე ჩვენთან ეს ისტორია, ეგრეთ წოდებული
მოვიშველიებ თქვენს ტერმინს შავისია, იქმნება იქიდან გამომდინარე, რომ ის ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ასე ვთქვათ, დაჯარიმებულია, შემჩნეულია იმ შეუსაბამობების გამოვლენაში, ჩვენ მას უფრო მეტი სიხშირით შევამოწმებთ და ვამოწმებთ, ვიდრე მაგალითად ისეთ პურის საცხობებს, სადაც პრობლემა არ არის. ძალიან იმეჯერ გადამოწმების შედეგად პრობლემა არ დაფიქსირებულა. ჩვენ ამ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, უბრალოდ მე მინდა ეს კითხვა დავსვა და შემდეგ პასუხი რეკლამის შემდეგ რომ მითხრათ, შეიძლება თუ არა თანამშრომელი ცხოვრობდეს იქ, სადაც ხდება პურის წარმოება. ჩვენ ეს ერთ განახეთ, თუმცა მე პირადად არაერთ გზის შემიმჩნევია სხვადასხვა თონეებში. რეკლამის შემდეგ ჩვენ სხვა სტუმართან ერთადაც განვაგრძობთ საუბარს. იმედის გადაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრობთ პურზე, როგორ ხდება მისი წარმოება, როგორ მიეწოდება მომხმარებელს და რა ხდება მთელი ეს პროცესი, როდესაც ცხება პური და მოდის სუფრამდე, ანუ მომხმარებლამდე. ბოლო კითხვა რაც რეკლამამდე დავსვით, ეს იყო, შეიძლება თუ არა ცხოვრობდეს ადამიანი იქ, სადაც ხდება თვითონ თონეებში, სადაც ხდება პურის გამოცხობა. ჩვენ ეს არაერთხელ ვნახეთ, ერთ-ერთი ესეთი ამის ამსახველი კადრები ჩვენ გქონდა რეპორტაჟში. არის ითვალისწინებს თუ არა ჯარიმას? ამ შეკითხვაზე პასუხი ძალიან მოკლე არის, რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ პერსონალი ცხოვრობდეს საწარმოს ტერიტორიაზე და სადაც ძინავს და იღვიძებს, იქვე ცხოვრობდეს პური. თუმცა ეს ჩემი პრობლემაა მომხმარებლის, რომ მივდივარ ყოველ დღე და ვხედავ, რომ კაცი ადგა საწოლიდან პური გამოაცხო და ვყიდულობ, ეს პირველ რიგში ჩემი პრობლემაა და არა მისი, ასე მგონია მე. იმიტომ რომ ყოველთვის უყურან ჩვენს მნიშვნელოვანია, რომ ელემენტარული ჰიგიენური ნორმები იყოს დაცული. მაგალითად, რო ვიცი, რომ ვიცნობ მაგალითად იმ მეთონეს ძალიან კარგად ვიცი, რომ ხელს იგავს ელემენტარულ ჰიგიენურ ნორმებს იცავს, შესაძლოა არ იყოს თუნდაც მოსახლისათვის ეს პრობლემა. მე იცით რა მაინტერესებს, მოდი კითხულად რო ფორმულირდეთ. მოსახლეობა რამდენად აქტიურია, იმიტომ რომ თონე არის ყველა ფეხის ნაბიჯი და ყველა პატარა დასახლებას აქვს თავისი თონე, იცნობს ყველა პირადად მეთონეს, ოჯახის წევრივით არის ყველა ჩვენგანისათვის ნებისმიერი მეთონე. მოსახლეობა რამდენად აქტიურია, თუნდაც რეკავს გატყობინებთ, რომ დაუშვათ მსგავსი შეუსაბამობა შესაძლოა იყოს რომელიმე თონეში. ზოგადად მომხმარებლის აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო თონის და პურ პროდუქტების მიმართულებით, ყველა მიმართულებით, სურსათის მიმართულებით. წინა წლებთან შედარებით, რა თქმა უნდა, აქტიურია მომხმარებელი, მაშინ, როდესაც რეკავენს ხელხაზე შემოდის საჩივრები. მაშინ, როდესაც 2 წლის წინ იყო 400-მდე უпростоრად 500-მდე სატელეფონო შეტყობინება იყო ხელხაზე დაფიქსირებული ყველა მიმართულებით 2017 წელს შარშანდელ წელს ეს შეტყობინებები 4000 გადასცა. წლევანდელი წლის მონაცემები სავარაუდოდ წლევანდელი წლის მონაცემები შარშანდელ ციფრს გაასწრებს და ეს იმაზე მეტყველებს რომ მომხმარებელი უფრო მეტად პრეტენზიული, უფრო მისი ცნობიერება უფრო მეტად ამაღლებული არის და ის აი ამ დეტალებს უფრო მეტად აკვირდება ზე არის მათი კეთილს ინდიცირება, როგორც მივხვდი, მომხმარებელიც უფრო აქტიური იქნება, მით ნაკლებად ცუდი პური მოვა ჩვენამდე, ხომ, როგორც მივხვდი? არა მარტო პური ალბათ. ნუ ამ შემთხვევაში ხო პურზე გვაქვს საუბარი და მართალი ვძანდებით, სააგენტო მიუხედავად იმისა, რომ სააგენტო ასე ვთქვათ, თავის მოწოდების სიმაღლეზე დგას, ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს, ძალიან ბევრი სახელმწიფო კონტროლი არის განხორციელებული. თბილისში, მაგალითად, თბილისის საქალაქო სამსახურს 12000-ზე მეტი აქტივობა აქვს განხორციელებული, მათ შორის ნიმუშები და აქვე, რადგანაც პროდუქტებზე ვსაუბრობთ, აღსანიშნავია, რომ პურში არასდროს პურში აღებული ნიმუშებიდან არასდროს დარღვევები არ გამოკვეთილა. თვითონ პროდუქტ ინგრედიენტებს გულისხმობთ, ხო? თუმცა მომხმარებელი არის ყველაზე მეტი მაკონტროლებელი მაინც. აი როდესაც თქვენ მიდიხართ ამა თუ იმ საწარმოს შესამეწმებლად პურ პროდუქტებზე რახან საუბრობთ, ამაზე ვისაუბროთ, ძირითადად ეს განპირობებული არის იმით, როდესაც ეს არის გეგმიური შემოწმება თუ მოსახლეობის აზრზე არის რეაგირება, რომელი უფრო სჭარბობს ამ შემთხვევაში. ჩვენ ცოტა ხნის წინ აღვნიშნეთ, რომ სააგენტო რისკებზე დაფუძნებით ამოწმებს სხვადასხვა ბიზნეს ოპერატორებს პურს გულისხმობ, თუმცა შესაძლებელია რომ იყოს შემოსული
მისული სატელეფონო შეტყობინება, კონკრეტულად რომელიღაც მომხმარებელი იყოს უკმაყოფილო თავისი თვალით ან შეძენილი სურსათით და ამაზე სააგენტო თავის მხრივ აკეთებს კიდე დამატებით რეაგირებას. ანუ ჩვენ ბოლოს ვანახეთ რეპორტაჟში რამდენიმე კადრი, რომელიც სოციალურ ქსელში თუ რაღაც სხვადასხვა ვებგვერდებზე ატვირთა მომხმარებელმა, ერთ შემთხვევაში იყო როდესაც ლურსმანი იყო პურში, საღებავის კვალი ეტყობოდა, ასევე მწერი არის ნაპოვნი დაობებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენად ხშირი არის აი ეს, როდესაც უკვე შედეგად ჩვენ რამდენიმე კადრი გვაქვს ნანახი თქვენთან, თითქმის ბოლოს იყრის ეს ინფორმაცია თავს. რამდენად ხშირი არის, როდესაც მოსახლეობა შეუსაბამო პურ პროდუქტს ყიდულობს უკვე, ანუ დახლიდან იღებს. სააგენტოსთვის ყველა სახის შეტყობინება არის შეტყობინება. ჩვენ აქტიურად ვადევნებთ თვალყურს როგორც სოციალურ ქსელებს, ასევე ტელევიზიის საშუალებით რისკ ფაქტორსაც მოუწოდებია ჩვენთვის სხვადასხვა ინფორმაცია და ყოველთვის გაგვიკეთებიან მყისიერი რეაგირება. პური არის ბატონო? პური არის ის პროდუქტი, რომელშიც მიკრობიოლოგიური საფრთხეები ნაკლებად შესაძლებელია რომ გამოვლინდეს. იმიტომ რომ პურის ტექნოლოგიური პროცესი არის 300 გრადუს ტემპერატურაზე გადის ის ხდება ყველაფერი. თუმცა ეს პროცესი გეთანხმებით ბატონო, მაგრამ ჩვენ ხომ დისტრიბუციის ისეთი გზა გადავიღეთ, ეს არაერთხელ, როდესაც არასწორად ხდება დისტრიბუცია, ხდება საბარგო მანქანებით შესაძლოა სხვა საგნებთან ერთად და ყველაზე ცუდი რაც არის, პირადად მე მართლა მინახავს, როდესაც ძაღლი მისულა გარეთ დატოვებულ პურთან და რაღაცა უქნია. შესაძლოა ის შემდეგ უყიდია მოსახლეობას, მან ხო არ იცის ეს პური როგორ მოხდა. არ ყავს ნიკოლოს რეპორტაჟში როგორც ვაჭრობენ, გარეთ სანამ მაღაზია გაიღება, პურს ტოვებენ ქუჩაში. მაღაზიის შესასვლელთან, სადაც როგორც უპატრონო ძაღლი, ისე პატრონიანი შეიძლება მივიდეს. გარდა ამისა, გზის სავალი ნაწილთან ახლოს თუ არის ეს მაღაზია გამონაბოლქვი და 1000 სიბინძურედია, თუ ცუდი ამინდია, თუ წვიმს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამაზე თქვენი რეაგირება მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ძალიან სისტემატური ხასიათის არის. თუნდაც მე სადაც ვცხოვრობ, იქ დაახლოებით 12 მაღაზია სწორედ ეს აღებულობს პურს. მართალი ბრძანდებით, აღსანიშნავია ისიც, რომ პრობლემები რა თქმა უნდა დღესაც არსებობს, თუმცა წინა წლებთან შედარებით, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სიუჟეტში მე ვნახე ჩვეულებრივი მსუბუქი ავტომანქანის საბარგულით რო ხდება ამ პურის დისტრიბუცია, რა თქმა უნდა, მიუღებელი არის, თუმცა წინა წლებთან შედარებით ეს საკითხი უფრო მეტად გაუმჯობესებულია, ვიდრე მაგალითად იყო რამოდენიმე წლის წინ. ხო, მაგრამ გარეთ დატოვება პურების არ შემცირებულა ჩემი დაკვირვებით. რაღაც მომენტში შემცირებული არის ნამდვილად. თქვენ ვინმე დაგიჯერიმებიათ საწარმოო მაღაზიის მეპატრონე არასწორი დისტრიბუციის გამო და გარეთ პურის დატოვების გამო? სააგენტო ამ მიმართულებით მუშაობს ჩვენი მხრიდან. გაცემული არის ძალიან ბევრი რეკომენდაცია ამ მიმართულებით. კონკრეტულად ამ საკითხზე, რომ რატომ ტოვებს დისტრიბუცია გარეთ. დიდი პურის ქარხნები ხდა დამერწმუნებით ალბათ და დამეთანხმებით, რომ პურის თონედან ალბათ დისტრიბუცია არ ხორციელდება იქ. თუმცა დიდი პურის ქარხნები რაც არის და როდესაც ხდება მათი შემოწმება, სააგენტოს ინსპექტორების მიერ არის გაცემული რეკომენდაციები, მათ შორის სადისტრიბუციო ტრანსპორტზე. გასაგებია, მაგრამ ეს რეკომენდაციები არ მუშაობს ფაქტია. მათ მეტი არაფერი შეუძლიათ ახალ დილას 8 საათზე, ხო შეიძლება რომ ერთხელ თქვა ეს დისტრიბუცია რაღაც კაცრად დაისაჯეს, რომ მან ქუჩაში პური აღარ დატოვოს. თიკო, იცი რა არის გასაგები? არ იპარავენ ამ პურს დატოვებული რო არის. ეს კიდე სხვა თემაა, მაგრამ სხვათა შორის, როდესაც ჩვენ 2 წლის წინ ქონდა გადაღება პურზე, მაღაზიის გამყიდვებს, როდესაც ვწერდით, რომ რატომ გარედან რატომ შეგაქვთ პური, ამბობენ, რომ ჩვენი ზარალიც გვაქვს, იმიტომ რომ ზოგჯერ 2 პური აკლია, ზოგჯერ 3 პური აკლია, ანუ ისინი თავის ზარალს დარდობენ და არა იმ ზარალს, რომ მე ვყიდულობ. არა, 1 საათი გადაგვალის გამყიდველი შესაძლებელია დისტრიბუციაც კარგად. ჩვენი პრობლემა ეს არის დისტრიბუტორის და მაღაზიის გამყიდვლის შეთანხმება, ხო, რომ პური ქუჩაში არ იყოს. მართალი ბრძანდებით ამ მიმართულებით მიდის სერიოზული მუშაობა. მე როგორც ვიცი, ამ გადაცემის მომზადების პროცესები რომ მიმდინარეობდა, გადაცემას და სააგენტოს პრესსამსახურს ჰქონდა გარკვეული კონსულტაციები, ასე ვთქვათ, ჩვენ ამ საკითხს ფლობთ, ვიცით ამის შესახებ და აქვე მინდა
თქვენი ეთერის საშუალებით ვისარგებლო, მოუწოდო ბიზნეს ოპერატორებს და შევახსენო კიდევ ერთხელ, რომ ამ გზით პურის დისტრიბუცია მიუღებელი არის. არსებობს შესაბამისი რეგულაციები, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ბიზნეს სექტორმა, უნდა დავექვემდებაროთ ამ რეგულაციებს და ამის არ დამორჩილება შესაბამისად გამოიწვევს საჯარიმო სანქციებს და ასე შემდეგ. მაგრამ მე მინდა მივმართო მომხმარებელს, თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ დარეკოთ ხელხაზე 1501, ცოდვა გამხელილი ისჯობს და მე არაერთხელ დამირეკავს ამ ნომერზე. თქვენ თუ გნებავთ, რომ თქვენი სახელდაგვარი არსად დაფიქსირდეს, ეს არის ანონიმურია და მყისიერად რეაგირებს თქვენი სამსახური. დარეკეთ იქიდან, საიდანაც ნახავთ რაიმე კრიტიკულ შეუსაბამობას. მერც მონეთ რომ ადგილზე გამოსწორებული იქნება. შავპურზეც მაინტერესებს, ძალიან ბევრს საუბრობენ შავ და რუხ პურზე, რომელიც რაღაცა ქიმიური საღებავებით თუ სხვადასხვა საღებავებით იღებება. ხშირია შემთხვევები, როდესაც შეგიმოწმებია ლაბორატორიულად ეს და საღებავი რამდენ შემთხვევაში არის აღმოჩენილი. ზუსტ ციფრს ვერ მოვიშველებ, იმიტომ რომ არ ვიცი, ანუ არ წამომიღია ის რაოდენობა სტატისტიკა, თუმცა იმაში ნამდვილად დაგარწმუნებთ, რომ სააგენტო იღებს პურის ნიმუშებს, არც ერთ მათგანში დაბინძურება არ არის ამოსული იმ მიმართულებით, რაზეც თქვენ საუბრობთ. არსებობს გარკვეული საკვებ დანამატები, რომლებიც დაშვებული არის სურსათთან შეხებაში, სურსათთან შერევაში და მხოლოდ ამ საკვებ დანამატების შერევით შეიძლება მაგალითად პურს შეუცვალო ფერი და გახადო ის. თუმცა ეს რა თქმა უნდა ყველაფერი მითითებული უნდა იყოს ეტიკეტზე და მწარმოებელმა ეს ყველაფერი უნდა დაასაბუთოს. და ჩვენც უნდა ვიცოდეთ მყიდველებმა. უნდა წავიკითხოთ მარტივად, რასაც ხშირად არ ვაკეთებთ. და დაუბრუნდა ისევ იმ საწარმოებს, რომელსაც კრიტიკული შეუსაბამობის განაჩენი გამოუტანეთ თქვენ და ამის მიუხედავად ისინი მაინც ისეთ დამოკიდებულებით არიან, რომ არა, ეს იყო ძალიან უმნიშვნელო შეცდომა და ჩვენ გამოვასწორეთ და ეხლა კარგად მუშაობთ. ანუ პასუხი ძირითადად არის ეს. მე მაინტერესებს უშუალოდ ბიზნეს ოპერატორები რამდენად სერიოზულად აღიქვამენ იმ დარღვევებს, თქვათ, რაც მათ გააჩნიათ და რეალურად აქვთ თუ არა მათ რეალურად გაქვთ თუ არა თქვენ სურათი იმის, რომ მართლა ასწორებენ შეცდომებს და არა თქვათ მოჩვენებითად. რაც თქვათ ჩვენ ნახეთ რეპორტაჟის მომზადების დროს. როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, არის დიდი რაოდენობა ბიზნეს ოპერატორების, რომლებიც მართლა და ნამდვილად ითვალისწინებენ ამ რეკომენდაციებს, ჩვენს მიერ გაცემულ რეკომენდაციებს, მიყვებიან ამ რეკომენდაციებს, უწყობენ მას ფერხულს და შესაბამისად ისინი ღებულობენ უკვე უნებელ სურსაც, რაც ყველაზე კარგი ბიზნესი არის დამეთანხმებით. თუმცა სამწუხაროდ არის ალბათ ძალიან მცირედი, მაგრამ რაღაც რაოდენობა ბიზნეს ოპერატორების, რომლებიც ეს მცირე არის, რომლებიც ასე ვთქვათ, ფასადურად აკეთებენ ამ ყველაფერს, მარტო შემოწმების მომენტში ასწორებენ და გამოუსწორებიათ, როგორც ტექნიკური დათვალიერების დროს, მანქანები იმ დროს. თქვენი სიუჟეტიდან დავინახეთ ჩვენ და თუმცა ამაზე სააგენტო თავის მხრივ კიდე აკეთებს. თუმცა სამწუხაროდ თქვენ მეტის საშუალება არ გაქვთ. ხელახლა, იმიტომ რომ ეს საფუძველი არის იმის, რომ თქვენ ხელახლა გადაამოწმებთ და ეხლა ამ შემთხვევაში, როდესაც მეორედ რაღაც მცირე მონაკვეთის განმავლობაში დაფიქსირდება კრიტიკული შეუსაბამობა, რომელიც როგორც კანონში არის აღწერილი, არის საშიში სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის. აი რას იზავთ უკვე მეორედ, როდესაც იგივე დარღვევები დაგხვდებათ კონკრეტულ ობიექტზე. თუ საწარმოში დაფიქსირდება კრიტიკული შეუსაბამობა, რაც თავის მხრივ იმას გულისხმობს, რომ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს, ყველაზე დიდი სასჯელი, ასე ვთქვათ, წყალებში, რაც კი სააგენტო შეუძლია განახორციელოს, ეს არის საწარმოო პროცესის შეჩერება. რამდენი ხნით? სანამ არ გამოასწორებს და არ გამოასწორებს მაგრამ ჩვენ ნახეთ როგორი შემთხვევა გამოასწორა, თქვენ ოპერატორებმა გადაამოწმეს და ის ყველა შენიშვნა, რომელიც თქვენ მას გამოუწერეთ, არის გადამოწმებული, თუმცა გადის ერთი თვე, უკვე სიაში აღარ არის თქვენთან შესამოწმებელ სიაში და ერთ თვეში იქნება ეს თუ ორ თვეში, იგივე შეცდომები აქვს ამ ადამიანს, მაგრამ თქვენ უკვე ერთი წლის განმავლობაში უბრალოდ ვეღარ მოხვდებით იმ საწარმოში, იმიტომ რომ აქ ხელა რესურსი სხვა არ არის, რომ ყოველ წუთს ამოწმო ერთი და იგივე. აი ამ დროს რა ხდება, ისევ იმ შავ სიას უბრუნდები. არის თუ არა რაღაც სხვა გამოსავალი, რომ რაღაცით მომხმარებელი დავიცვათ? აქვე აღნიშნავ კიდევ ერთხელ იმას, რომ ზუსტად აქ არის მომხმარებლის ჩართულობა, მნიშვნელოვანი და აქტიური უნდა იყოს მომხმარებელი. შეიძლება ჩვენ იქ იმ გამოსწორების შემდეგ რაღაცა დროის პერიოდის განმავლობაში ვერ მიუბრუნდეთ უკან, თუმცა იმ კონკრეტულ თონეში მომხმარებელი ყოველდღიურად სარგებლობს და ზუსტად აქ გვჭირდება ჩვენ მომხმარებლების დახმარება. 1501 არის კიდევ ერთხელ გავიმეორებ ცხელი ხაზის ნომერი. ყველა შეტყობინებაზე კეთდება მყისიერი რეაგირება. ნამდვილად მაგაში მე გეთანხმებით. და
მომხმარებელზე ძალიან ბევრს საუბრობთ, სწორედ მომხმარებელის წარმომადგენელი უნდა შემოგვიერთდეს. ეხლა ჩვენ ეს არის სამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ვახო კობალაძე, რომელიც იცავს მომხმარებლის ინტერესებს. მე მაინტერესებს, რამდენად არის გათვალისწინებული მომხმარებლის ინტერესები ამ შემთხვევაში პური პროდუქტეულის დროს, თქვენთანაც თუ არის მომართვა მომხმარებლის მხრივ, რომ მათ შეიძინეს არაჯანმრთელი დაბინძურებული პური. ხშირად მოგმართავენ ესეთ ჩივილებით, რომ აი პურში აღმოაჩინეს რაღაც ნივთიერებები, რაღაც საგნები ან სხვადასხვა ესეთი ობიექტებით იყო პური დაბინძურებული. თქვენი რეაქცია რა არის ასეთ შეტყობინებაზე, ხო? მოდიში. თქვენ თუ გაქვთ რაღაც მოკლე კვლევა ჩატარებული, ეს ძირითადად თქვა ერთი და იგივე საცხობიდან არის უფრო ხშირად, აი ესე შეგიძლიათ თქვა, რომ და ესე გამიჭირდება თქვა, სხვადასხვა საცხობების პურზეა ლაპარაკი. ჩვენ ესეთ შემთხვევებში ვამისამართებთ ყოველთვის სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან, იმიტომ რომ ძალიან დიდი ანუ იმის შანსი რომ ხელახლა აღმოაჩინო ლაბორატორიულად ან დათვალიერებით პურში ესეთი ნივთი არ არის დიდი. ეს საბედნიეროდ ძალიან ხშირად ხდება. მაინც უფრო ერთეული შემთხვევაა. აქედან გამომდინარე, ჩვენ არა ვართ კომპეტენტური რომ შევიდეთ და საწარმოო პროცესში შევამოწმოთ, აქედან გამომდინარე თუმცა აქ იქ ვარ პური ერთადერთი ის პროდუქტია, რომელიც ყოველთვის უვნებელია, იმიტომ რომ 300 გრადუსზე ხდება მისი მომზადება და ის ჩვენ ჯანმრთელობისთვის არასოდეს არ არის მავნებელი. თუმცა ბუზი თუ ჯერჯერობა შიგნით და შეჭამ 300 გრადუსზე შევწვას, ის სხვა თემაა. მე ვიძახი საწარმოო პროცესზე ზოგადად, როგორც მზადდება პური, დისტრიბუცია კიდე სხვა თემაა. და მისი მზადების პროცესში ჩარჩენილი პურის ხომ ნაკლებად არის რისკის შემცველი პური თავისთავად ტექნოლოგიური იქიდან გამომდინარე თუ როგორ მზადდება, მაგრამ მაინც არის საფრთხე იქიდან გამომდინარე რომ თუნდაც დისტრიბუციის დროს, როგორც თქვენ სიუჟეტშიც იყო, ან გაყიდვის დროს შეიძლება დაბინძურდეს და ძირითადად რეები არის ხოლმე აღმოჩენილი, როცა თქვენ გიგზავნიან ფოტომასალები, მგონი ყველაზე ხშირად თქვენთან მოდის. მე რამდენიმე მაქვს ნანახი, ერთგან რაღაც ლურსმანი იყო, მწერიც იყო, ვითომ თითქოს შეღებილი. ძირითადად მაინც ვიზუალურად რა არის ხოლმე ის დარღვევები, რაც მოსახლეობა ხედავს. ნუ ხო, აი რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რაღაც შეიძლება ხის ნაჭერი იყოს, თქვა აი როგორ შეიძლება ეს აი ხის ნაჭერი ლურსმანი თქვათ ან ნუ წერი გავიგეთ როგორ შეიძლება მოხდეს თქვა რა არის იქ დარღვეული ამ დროს, როდესაც პური პროდუქტეულში ეს ხდება. აქ ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს, თუმცა ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი რაც შეიძლება შევაჯამოთ და ამის პასუხი იყოს, ეს არის ტექნოლოგიური პროცესის დარღვევა. ანუ იმ რაღაცების გაუთვალისწინებლობა, რასაც გულისხმობს თვითონ კონკრეტულად ტექნიკური რეგლამენტი. კი, რეგლამენტი არა, თვითონ საწარმოო პროცესი იქ არის დარღვეული, სადაც უშუალოდ მზადდება ეს პური. მაგრამ ხო, ჩვენ საუბარი გქონდა გარდა იმისა, რომ წარმოების პროცესი რაც რეპორტაჟში ვაჩვენეთ, რამდენიმე საცხობში ნამდვილად კრიტიკული არის, ჩვეულებრივ შეუიარაღებელი თვალითაც შეგვეძლო ჩვენ რომ დაგვენახა პირდაპირ მნიშვნელობით სიბინძურე იყო რამდენიმე საცხობში, როდესაც შევიდით, რომ ამის გარდა არის კიდევ პრობლემა არანაკლები, ეს არის დისტრიბუცია და დახლზე როგორი პური მიდის. შეიძლება სრულიად ჯანსაღი გამომცხვარი პური დახლზე აღმოჩნდეს უკვე დაბინძურებული. აი ამაზე ვთქვათ, თქვენი ან რეკომენდაცია თუ გაქვთ, ან საერთოდ ინფორმაცია თუ გაქვთ ამაზე. კი, როგორ არა გვაქვს ინფორმაცია, ჩვენ სულ საუბრობთ იმაზე, რომ ძალიან კარგია ის, რომ სააგენტო გააქტიურდა ბოლო წლებში, მაგრამ აი იგივე შეუიარაღებელი თვალით ჩანს, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი პრობლემაა და მოსახლეობა ყველაზე მეტად და უფრო მეტად სამწუხაროდ ხედავს აი ასეთ პრობლემებს, რაც თქვენ სიუჟეტშიც იყო და ძალიან ბევრ რჩება შთაბეჭდილება, რომ არაფერი არ კეთდება ამ კუთხით. აი რა კეთდება გითხარით თქვენ ამაზე? ნუ რა კეთდება, ამაზე ისაუბრა ბატონო. მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, ხაზის გასმა მინდა, რომ ახორციელებთ მონიტორინგს, სწორედ სურსათის ეროვნული სააგენტოს მუშაობის ან ინფორმაციაც ყველაზე მეტი როგორც ისე თქვენთან იყრის თავს. ნუ მოთხოვნის საფუძველზე. მე მაინტერესებს რეალურად შედეგი თუნდაც 2 წლის წინანდელ მდგომარეობასთან არის? კი, როგორ არ არის შედეგი, რა თქმა უნდა, არის. უბრალოდ ეს შედეგი იმდენად თვალსაჩინო არ არის ხალხისთვის და მიზეზი ამისა ის არის, რომ ჯერ კიდევ ძალიან დიდია ის მასა მეწარმეების მხრიდან, რომლებიც მიჩვეული არიან ესეთ უკონტროლო პირობებში მუშაობას, ჩევაში არა აქვთ
აქვთ ეს ბევრს ცოდნაც არ აქვს. რა გაკეთდეს რომ ჩვევაში გაუჩნდეთ, აი რა სახის პრობლემები არის? ჩვენ ლაპარაკობთ რომ მონიტორინგი არის, თუმცა მომხმარებელი ამას ვერ ატყობს. ესე იგი სადღაც არის ხო რეალურად პრობლემა, ან მონიტორინგშია პრობლემა, ან წესში რომელიც არსებობს და რითიც მეც ვეღარაფერ აკეთებს საკეთე ბიზნეს ოპერატორის დასაჯელად. სააგენტოს მხრიდან მეტი შემოწმებაა საჭირო და უფრო მკაცრი სანქციებია საჭირო. ჩვენ ამაზე წლების მანძილზე საუბრობთ, ის სანქციები, რომლებიც დღეს მოქმედებს, არ არის ეფექტური და საჭიროა რომ ეს დარღვევის მასშტაბთან იყოს მიბმული ჯარიმებით და ცნობიერების ბრალია 50 წლის გადახდა ყოველ დღე არ გირჩევნია რომ უასწორო მდგომარეობა შესაძლებელი და კიდე ცალკე პრობლემაა რა უნდა ნუ შევა გადაიქცეთ რამდენიმეჯერ არ უღირს უბრალოდ გამოძრეს ეს ჯარიმები და სანქციები იძლევა იმის საშუალებას რომ გამოძრეს იძლევა ამის საშუალებას არ უნდა უღირდეს დარღვევაზე წასვლა თუ რა თქმა უნდა ხა ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია რომ 100%-ით ყველაფერი შეიძლება მოგვარდეს მაგრამ ეს 100%-ით ვერც გაკონტროლდება ხო გამორიცხული არის იყოს მაქსიმალურად შემცირებული და ჩვენი დღევანდელი კანონმდებლობა და რეალური თქვა კონტროლის მექანიზმები იძლევა იმის საშუალებას რომ აი ესეთი საკმაოდ მასიური მე ვიტყოდი დარღვევები ჯერ კიდევ გრძელდებოდეს და ეს ყველასთვის არის კანონმდებლობაში არის პრობლემა კანონმდებლობაშიც არის კი რა აი ძირეული ცვლილება როგორ გონიათ რომ გამოსწორდეს მდგომარეობა და მომხმარებელი რო იყოს უსაფრთხო რაც არის მიზანი ხო საბოლოო ჯამში სურსათის ეროვნული სააგენტოს მუშაობის რა უნდა მოხდეს თუნდაც კანონმდებლობაში ძირეული ცვლილება რა უნდა განხორციელდეს ну ეს არის მთლიანად რეფორმების პროცესზე და დამოკიდებული რა თქმა უნდა და მხოლოდ პურზე არ უნდა ვისაუბროთ ალბათ მთლიანობაში ხო ეს რეფორმები არის ძალიან გრძელვადიანი მაგრამ ის კონკრეტულ თქვა სანქციებზე რასაც ლაპარაკობ ეს არის ის რომ ჯარიმები უნდა იყოს მიბმული დარღვევის მასშტაბთან და საწარმოს საქმიანობის მასშტაბთან. იმისათვის 1000 ლარი არ უნდა იყოს ჯარიმა. რომ არ უღირდეს დარღვევის დარღვევა არ უღირდეს. კი. ბატონო ასლი იგეგმება რაიმე ცვლილება ამ მიმართულებით, იმიტომ რომ თქვენთვისაც უფრო გამარტივდება რეალურად საქმე, როდესაც არაკეთილსინესი არ ბიზნეს ოპერატორთან გაქვს საქმე, გირჩევნია რომ სანქცია იყოს ისეთი, რომ შემდეგ უკვე მან მეორედ აღარ გადაწყვიტოს მის გავსი ქმედება. სააგენტო ამ მიმართულებით მუშაობს, შემუშავებულია განსახილველად არის გადაგზავნილი და შესაბამისად ანუ ცვლილებები იგეგმება? ცვლილებები რა თქმა უნდა ჯარიმების ზრდასთან დაკავშირებითაც? კი, ცვლილებები იგეგმება, ცვლილებები მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს, ბატონი ვახტანგის დამეთანხმება და დამეთანხმება რომ რაც შარშან იყო იმასთან შედარებით წლევანდელი წელი უფრო უკეთესია შარშანდელთან შედარებით შარშანდელი უფრო უკეთესია მომავალი იქნება კიდევ უფრო უკეთესი რა განაპირობებს ამ წინსვლას არ არის საკმარისი დამეთანხმებით ალბათ და ადამიანური რესურსი ალბათ არ არის მეტი რომ გაკონტროლდეს ადამიანური რესურსი და ფინანსური რესურსიც რა თქმა უნდა ჩვენ ახლა საბოლოოდ გავარკვევით ის რომ მალე შევა ძალაში ახალი კანონი რის მიხედვითაც გამკაცრებული იქნება ჯარიმები მე სწორედ გავიგე სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს სააგენტო, მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება არის სანქციების როგორც ეს უკვე დღის წესრიგში დგას. რა თქმა უნდა, დღის წესრიგში დგას. ასევე მუშაობა მიმდინარეობს სხვადასხვა ტექნიკურ რეგლამენტებზე. ჩვენ შევიმუშავეთ ხორცის და ხორცის პროდუქტების სახმელეთის ხორცი არის საუბარი ტექნიკური რეგლამენტი, შემდეგ ცოტა ხნის შემდეგ მოყვა მას რძის ტექნიკური რეგლამენტი და მე მომავალ ესენი ცნობილია მომხმარებლისთვის და ჩვენთვის. კი, თუმცა ჯერ იყო ერთი რეგლამენტი, მიყვა მეორე, ეხლა ცოტა ხანში იქნება სხვა რეკლამა მესამე და ასე შემდეგ. ეს კი, ეტაპობრივად ეს მიმდინარე პროცესია. ხა ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი ერთი ხელის მოსვლით ერთ ღამეში ყველაფერი გამოსწორდება, ეს ეხლა ან თავი უნდა მოვიტყვილოთ, ან ერთმანეთი უნდა მოვატყვილოთ. და ბატონო უბრალოდ დასრულდა უკვე ჩვენი დრო თქვენ რომ მითხრათ რომ თქვენთვის თუ არის ცნობილი ის ცვლილებები რაც უნდა განხორციელდეს ამ მხრივ და რეალურად იგეგმება თუ არა სანქციების გამკაცრებასთან დაკავშირებით ახლა მიდის რამე მუშაობა ნუ ალბათ მიდის მაგრამ ჩართულები რომ მიდიოდეს მუშაობა რაღაც ეტაპზე აუცილებლად უნდა ვიყოთ ჩართულები არ ვიცი ხა რა ეტაპია ეს აქ არის არსებითად სანქციების სისტემის გადახედვაზე ლაპარაკი ჩვენ რასაც ვაყენებთ უკვე წლების მანძილზე და ამაზე არასოდეს სახელმწიფო და მთავრობა თანხმობას არ უთქვამთ ამასთან დაკავშირებით ასე რომ მე არ ვიცი თქვენ გამოსავალი არის სანქციების გაზრდა იმის მიხედვით რა დარღვევებით გააჩნია კონკრეტული ეფექტიანს გახდის კონტროლს თუ კი ეს ჩვენი სტემბორთით ერთს დავამატებ
სანქცია, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია და ალბათ საჭიროც არის, თუმცა სანქციაზე მეტად მნიშვნელოვანი არის ცნობიერების ამაღლება. ჩვენ შეიძლება სანქციები ბევრ რაღაცაზე გქონდეს, არა მარტო სურსათის მიმართულებით, თუმცა ის რაღაც კონკრეტული შემთხვევები მაინც ხდებოდეს სანქციების და მიუხედავად. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის ცნობიერების ამაღლება. პირველ რიგში ბიზნეს ოპერატორმა უნდა აამაღლოს თავისი ცნობიერება და უნდა მიხვდეს იმას, რომ უუნებელი სურსათის წარმოება არის ყველაზე კარგი ბიზნესი და მომხმარებელიც უფრო უნდა გახდეს მეტად მომთხოვნი, მეტად კაცრი და უნდა ვიცოდეთ რას ვყიდულობთ და სად ვიყიდოთ. მოდი კიდევ ერთხელ ვთქვათ მაყურებელს ხელი ხაზი 24 საათი გემსახურება 15:01 რეკავთ იმ წუთას როგორც კი ატყობთ რომ რაიმე არ არის წესრიგში. ძალიან დიდი მადლობა ოპერატორებისთვის. იმედი მაქვს რომ ჯანსაღ პურს მივიხმევთ მომავალი წლიდან უფრო უკეთესი მდგომარეობა გვექნება, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ გადავიღეთ ამ პერიოდში ნამდვილად არ იყო სახარბიელო. მადლობთ. დიდი მადლობა. პურს თუ